Cartul este nebistribul și majoritar deputat obiscandidat el este o ceapiță din Axiris, ca de mamă și obeli. Cartul nu este de bari teritorie, zem ca ureb Mosa Hlueba Cehda. Mosa Hlueba majoritar obiscandidat și probleme bigat, nor omosat mat Axiris, ca de mamă și obeli. Cartul nu este nebistribul elepscan, sa cutrebit cartul din gama mamă, lihma uridem tu aria cuhaps. Matit mit, ca de mamă și obeli, Axiris, narcene bim din are și ceai din ebar, riscamoț, ecologiu, risapt, ca țar zelops. Meu fikrob rom ეს დაწესებულებები ბუნებრივი უნდა ყოფილიყო ქალაქ გარეთ, სადაც ის არ შეაწუხებდა ადგილობრივ მოსახლეობას და დაასაქმებდა ბუნებრივი უფრო მეტ ადამიანს, მაგრამ დღევანდელ პირობებში ჩვენ არ მოვითხოვთ ამ ყველაფრის გადატანას, ჩვენ მოვითხოვთ იმას, რომ ეკოლოგიური პირობები იყოს დაცული და ადგილობრივ მოსახლეობას არ შეექმნას პრობლემა ხმაურის გამო და იმ გამონაბოლქვის ქვის გამო, რომელიც რეალურად არის. ჩვენს ქვეყანაში არსებობს კანონი? Ან ადამიანი დაცულია, გინდა ვინც მუშაობს და გინდა ვინც არ მუშაობს, არის ვინმე დაცული, ფანჯარას ვერ ვახებ.